ალტერნატიულ ენერგიებზე მოთხოვნა იზრდება 2021 წელს პირველად გლობალური ელექტროენერგიის 10% სწორედ მზისა და ქარის სადგურებმა გამოიმუშავეს. მიმდინარე წელს ამ პროცესის დაჩქარებას ხელი ასევე შეუწყო რუსეთ-უკრაინის ომმაც. ევროპამ ელექტროენერგიის დეფიციტის საფრთხე ახლა განსაკუთრებით იგრძნო. განახლებადი ენერგიებით დაინტერესება წლიდან წლამდე იზრდება საქართველოშიც. მზისა და ქარის სადგურები განსაკუთრებით მიმზიდველი კერძო სექტორისთვის აღმოჩნდა, თუმცა სუფთა ენერგიაზე უარს არც ფიზიკური პირები ამბობენ. ოცდამეერთე საუკუნის მთავარი გამოწვევა კლიმატის ცვლილებები ახლა ისეთი ხელშესახებია როგორც არასდროს. გაეროს პროგნოზით შეცვლილი გარემო პირობების უარყოფითი გავლენა მსოფლიოს ყველა რეგიონსა და მაცხოვრებელს ერთად 2030 წლისთვის წელიწადში 300 მილიარდი დოლარი დაუჭდება. კლიმატის ცვლილებების წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთ მთავარი იარაღად ალტერნატიული ენერგიები განიხილება. ბოლო 5 წელიწადში გლობალური ელექტროენერგიის 10% სწორედ ქარისა და მზის სადგურებმა გამოიმუშავეს. ამ პროცესის დაჩქარებას ხელი რუსეთ-უკრაინის ომმა შეუწყო. ალტერნატიულ ენერგიებზე მოთხოვნა წლიდან წლამდე იზრდება საქართველოშიც. განსაკუთრებულ დაინტერესებას კერძო სექტორი გამოხატავს. ბიზნესისთვის მთავარი მოტივატორი ელექტროენერგიის კომერციული ტარიფების ზრდა გახდა. გამოსავალს მზის ენერგიის გამოყენებაში მიაგნეს. იზარდა დაახლოებით ჩვენთვის ორჯერ უკვე ელექტროენერგიის ფასი. შემდეგ ამ ჰელიუს ენერგიასთან რო დაუკავშირდით და გათვლებით მათი და მათი რეკომენდაციით უკვე ისეთი შედეგის ვიღებდით უკვე ამ გათვლებით, რომ უნდა გავსულიყავით უპირატესობა გვექნებოდა ელექტროენერგიის მოპოვებაში და მეტი ელექტროენერგია დაგვეზოგებოდა, გავიდოდა თქვათ ამ გამანაწილებელ ქსელში და როდესაც უკვე ჩვენ დაგვჭირდებოდა ისე უკან დაგვებრუნდებოდა ეს ელექტროენერგია იგივე ფასად. ეს თბილისში მდებარე მინის გადამამუშავებელი საწარმო ნამია. კომპანია საქმიანობისთვის საჭირო ელექტროენერგიას 46 კილოვატიანი სიმძლავრის მზის ელექტროსადგურიდან იღებს. წელს მარტში დამონტაჟებულმა სადგურმა დღემდე 50 მეგავატი ელექტროენერგია გამოიმუშავა, საიდანაც მცირე საწარმო მხოლოდ 20 მეგავატი მოიხმარა. ახლობით 25000 დოლარის ეკვივალენტი იყო და ამას დამატებულ კონსტრუქცია 30-35000-ამდე არის თავის კონსტრუქციით, მონტაჟით ამის თვითღირებულება. და ჩვენი გათვლებით დაახლოებით 3 წელი ჭირდება, 3 წელი რომ ეს ჩვენ ამოვიღოთ. აქ ჩვენ სხვა ეფექტი გვაქვს კიდე, უფრო ჩვენ კიდე ენერგიათ გათბობის მიზნით ვიყენებდით გაზს. ახლა რახან ჭარბი გვაქვს ელექტროენერგია, გათბობის მიზნით მოვიხმარ უკვე ელექტროენერგიას. მართალია ალტერნატიულ ენერგიებზე მოთხოვნა ძირითადად კერძო სექტორიდან მოდის, თუმცა ქარისა და მზის წყაროების პოტენციალი მიმზიდველი აღმოჩნდა ფიზიკური პირებისთვისაც. განსაკუთრებით დედაქალაქში კერძო სახლების სახურავებზე დამონტაჟებულ მზის პანელებს ახლა არც თუ ისე იშვიათად შეხვდებით. საშუალოდ ოჯახს ჭირდება 10 კილოვატი. 10 კილოვატის ღირებულება 8000 დოლარამდე არის დამონტაჟებით და რეალურად ამ ღირებულების ნახევარი მონტაჟის და მიერთების და კაბელის მიერთება მთელი ეს პროცესი არის. შესაბამისად ამის ამოღებას მოახერხებს აი ოჯახი დაახლოებით 7-8 წელიწადში. ზად პოტენციალთან და დადებით ეკონომიკურ ეფექტთან ერთად მზის სადგურების გამოყენებასთან ტექნიკური სირთულეებიც ახლავს, რაც ხშირ შემთხვევაში მონტაჟის ხარჯების ზრდაში აისახება. დღეს მაშინვე ვერ ხმარობთ, ეს აუცილებლად ქსელზე უნდა მიერთდეს და თუ ქსელს არ აქვს იმის საშუალება, რომ ეს სიმძლავრე მიიღოს, შესაბამისად დიდი რაოდენობით ვერ დავაყენებთ. ან უბრალოდ შეიძლება ძვირი დაждდეს, იმიტომ რომ ქსელზე მიერთება სხვადასხვა სიმძლავრის მიხედვით სხვადასხვა ფასი აქვს და ამან პროექტის ღირებულება გაზარდოს. საქართველოში დამონტაჟებული მზის სადგურების უმეტესობა ქსელზეა დაერთებული, თუმცა არსებობს ეგრეთ წოდებული კუნძულოვანი ტიპის პანელებიც. მათი მონტაჟისთვის საჭიროა ელემენტების არსებობა, სადაც გამომუშავებული ელექტროენერგია აკუმულირდება. კუნძულოვანი არის უკეთესი, გამომდინარე იქიდან, რომ მას აქვს შესაძლებლობა დენი აწარმოოს და ასევე მოგაწოდოთ მაშინაც კი, როდესაც ქსელი გათიშულია,
خلاص کسلی شم تخواشی چون ویرهت الکترونیکی است شلوت سنترالی کسلی دان. دام بیتیت ماشی رو دست کسلی کچره بولیاری ساتوماتورات چرده بام زیست گوری. آریاتا صوت دادیت لیس کلیماتی استراتژیس میخدید. انرگوسیستمی استادگمول سیمز لورشی. کاری سادام زیست گوره بیستیلی. ترامت پرتسنت هم دهند گایزر دست. ساکرتولو ساخن زیپا الکتروسیستمی. آریاتا صوت داوریت لیس سابرگنوزو بالانسیس میخدید. الکترونیکیس مخماره با تخمیت میلیارد کیلووات ساعت هم دگایزر دب. آریاتا صوت دایرت سلسله مچونه بلی تخمیتی میلیاردی ایگم.